პირველი ოქტომბრიდან საქართველოს ბანკის სწრაფი გადახდის აპარატიდან მობილური სატელეფონო ბალანსის შევსება ფასიანი გახდება. საქართველოს ბანკის ცნობით გადახდისას მომსახურებაზე დაწესებული ტარიფი ბაზარზე არსებული შესაბამისი იქნება. ამდრომდე სხვა კომპანიების სწრაფი ჩარიცხვის აპარატებზე მობილური ბალანსის შევსების საკომისიო 4% იყო. საქართველოს ბანკში განმარტავენ, რომ უფასო მხოლოდ ბანკის ნებისმიერი პლასტიკური ბარათით განხორციელებული ოპერაცია იქნება. სწრაფი ჩარიცხვის აპარატებზე 4%-იანი საკომისიო გადასახადი სხვა კომპანიებმა 3 წლის წინ დააწესეს.